პირველად 25 წლის განმავლობაში კამერის წინ დაჯდა ქალი, რომელსაც თბილისი ძლიერ სძულდა. მან ტელევიზორებიდან 1000-ჯერ გაიგონა კარლოს საყანდელიძის სახელი და ყოველჯერ ზესახე გაიბრუნა. როდესაც ქალაქში მიუნხენის გმირებს ხვდებოდნენ, ის ბინაში იმალებოდა და ფარდებს უხურავდა. მეზობლები ფიქრობდნენ, შური უჭირს. მაგრამ ჭეშმარიტება უფრო მძიმე იყო. ის უბრალოდ ვერ უყურებდა, როგორ ეხვევდა მთელი ქვეყანა ადამიანს, რომელიც მას ერთადერთი ღამით ჰყავდა და შემდეგ გაქრა სამუდამოდ. სხვა ქალებს უყვარდათ ოლიმპიური ჩემპიონი საყანდელიძე. ის კი იცნობდა კარლოს, მოუსვენარ კაცს, რომელმაც სასტუმროს ნომერში განთიადამდე ლაპარაკობდა საკუთარ შიშებზე, ბავშვობაზე, იმაზე, რომ არ იცოდა, უყვარს თუ არა ის ვინმეს ნამდვილად მედლის გარეშე. დილით ის წავიდა ვარჯიშზე და არასოდეს დაურეკა. რატომ? რა მოხდა იმ ღამის შემდეგ? ვინ აუკრძალა მას ბედნიერება? ეს ქალი ახლა პირველად ამბობს და მისი ისტორია ანადგურებს ყველაფერს, რასაც ჩვენ ვიცოდით გმირის შესახებ. ახლა თქვენ მსმენთ არაოფიციალურ ბიოგრაფიას. არა გაზეთების ტექსტებს. არა სახელმწიფო პროპაგანდას 1972-დან 1980-მდე. თქვენ მსმენთ ადამიანის, რომელმაც ნახა კარლოს საყანდელიძე იმ წუთებში, როდესაც მას ტრიბუნები არ უყურებდა. როდესაც ოქროს მედალი კედელზე ეკიდა და ის ცარიელ ბინაში იჯდა, ფანჯრიდან ქუჩას შეჰყურებდა და ელოდა ზარს, რომელიც არასოდეს გაისმოდა. ეს ქალი ახლა უკვე თმაშეთეთრებული ქალბატონია. ჩვენ ვერ დავასახელებთ მის სახელს, ისე სთხოვა. მაგრამ ის გვიჩვენა ერთ ფოტოს. შავ-თეთრი. 1972 წლის შემოდგომა. ორი ადამიანი ზის ნაბიჯებზე სადღაც დიღმის გზაზე, ბოლო ტყეების მახლობლად. კარლო სვამს ხელს გოგონას მხარზე და სახეზე არ არის ის ცნობილი ღიმილი. მის თვალებში რაღაც ისეთია, რასაც კამერაში არასოდეს გადაუღიათ. შფოთვა. იმედი. მოწყვლადობა. ის უყურებს არა ობიექტივს, არამედ ამ გოგონას. თითქოს ეკითხება, შენ რა ხედავ? გმირს თუ უბრალოდ კაცს? გოგონამ უთხრა, მხოლოდ კაცს. ის იყო პირველი ქალი, რომელმაც ასე უთხრა. და ალბათ ბოლო. გოგონას მოგვიანებით შეატყობინეს, მასთან კავშირი აკრძალულია. რა არის ამ აკრძალვის უკან? რომელმა ძალამ განაცალკევა გმირი იმ ერთადერთი ადამიანისგან, რომელიც მას აფასებდა არა როგორც სიმბოლოს, არამედ როგორც ადამიანს. ვინ და რატომ გადაწყვიტა, რომ კარლოს საყანდელიძე უნდა ეკუთვნოდეს მხოლოდ ხალხს და არასოდეს ერთ კონკრეტულ ქალს? ამ კითხვაზე პასუხს ჩვენ პოვით, როდესაც გახსნით საბჭოთა სპორტის სისტემის საიდუმლო კარებს. როდესაც გაიგებთ, როგორ აშენეს გმირები და როგორ ასახჩობდნენ მათ შიგნიდან, რომ იმავე გმირებად რჩებოდნენ გარედან. თბილისი ფიქრობდა, რომ კარლოს ყველაფერი ჰქონდა. მაგრამ რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, სწორედ ის არ ჰქონდა. 1970 წელი. ტელავი. საბჭოთა საქართველოს ახალგაზრდული საკალათბურთო ტურნირი. კარლო საყანდელიძე უკვე ყველას იცნობდა, ან ასე ფიქრობდა. ის იყო დინამოს ვარსკვლავი, 22 წლის ფეხშიშველა ბიჭი, რომელიც უკვე ცნობილი იყო არა მხოლოდ თბილისში, არამედ მთელ კავშირში. მაგრამ ჯერ არ იყო ოლიმპიადა. ჯერ არ იყო ის ფანტასტიკური მიუნხენის ფინალი. ჯერ არ იყო ის ცნობადობის შტორმი, რომელიც მოგვიანებით დაფარავდა მის ცხოვრებას სრულებით. იმ დროს ის ჯერ კიდევ ჰგავდა ჩვეულებრივ კაცს. ჰგავდა, მაგრამ აღარ იყო. მატჩის შემდეგ, როდესაც დინამოს გუნდმა გაიმარჯვა 55 ქულით, რამდენიმე ბიჭი და გოგო შეიკრიბნენ პატარა რესტორანში ძველ ქუჩაზე. იქ იყო მაგიდები ვაზის ლიანების ქვეშ, ქართული ღვინო და ხმაურიანი სიმღერები. კარლო იჯდა მაგიდის თავში და უკვე დაიღალა. მთელი საღამო მასზე საუბრობდნენ. მთელი საღამო მას ეხვეოდნენ, ითხოვდნენ ავტოგრაფს, კოცნიდნენ, ეხმარებოდნენ. მან იგრძნო ის, რასაც მოგვიანებით მთელი ცხოვრების განმავლობაში გრძნობდა, რომ ის არის ცენტრში, მაგრამ იმავდროულად არ არის იქ. ის არის სიმბოლო, ტოტემი, სიმღერის საგანი. მაგრამ არა ადამიანი. და მაშინ, როდესაც უკვე გვიან იყო და ტელავის ღამე ცივად იწყებდა, მაგიდასთან მივიდა გოგონა. ის არ იყო თბილისელი. პატარა, მკრთალი, თვალებით, რომლებიც არც ქრიალობდნენ ვარსკვლავის ნახვით, არამედ რაღაც უფრო ღრმას გამოხატავდნენ. შფოთვას. ინტერესს. გაკვირვებას. მან არ სთხოვა ავტოგრაფი. მან ჰკითხა, თქვენ მართლა მოგწონთ ეს ყველაფერი? კარლო გააუცა ეს კითხვა.
რა იგულისხმებოდა ეს ყველაფერი? ფეხბურთი, ცნობადობა, ხალხის სიყვარული? გოგონამ უთხრა, არა. ყველაფერი ეს, როდესაც ადამიანები გეხებიან, მაგრამ ვერ გხედავენ. როდესაც გიყვარან, მაგრამ ვერ იცნობენ. როდესაც შენი სახელი ყველა მიცის, მაგრამ შენი გული არავის. მართლა მოგწონთ ასე ცხოვრება? კარლო საკანდელიძე, ადამიანი, რომელსაც 3 წელიწადში მოუგებდა ოლიმპიადის ფინალი, ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ყველაფერი, ვერ უპასუხა. მან პირველად არ იცოდა რა ეთქვა. იმიტომ რომ პირველად ვიღაცამ ჰკითხა მას სწორი კითხვა. არა, როგორ მოიგე? არა, რა გრძნობდი ბურთის კალათაში ჩაგდებისას? არამედ, შენ ბედნიერი ხარ. მათ იმ ღამით დიდხანს ილაპარაკეს. სხვები წავიდნენ რესტორანმა დახურა და მათ გააგრძელეს საუბარი ქუჩაში, ძველი ქვის კედლების გასწვრივ სეირნობისას. კარლო ესაუბრა მას იმაზე, რაზეც არ ესაუბრა თავის გუნდელებს. მოგვიანებით, როდესაც ამ ქალს გამოვკითხეთ, მან გახსენა, კარლო საუბრობდა იმაზე, რომ შიშობდა. მთელი საქართველო ფიქრობდა, რომ ის არის უშიშარი გმირი. მაგრამ ის შიშობდა იმის, რომ მთელი მისი ღირებულება მხოლოდ იმაში იყო, რამდენჯერ შეეძლო ბურთის კალათაში ჩაგდება. რომ როდესაც ბურთს აღარ ეწეოდა, უკვე არავის დასჭირდებოდა. რომ მთელი ეს სიყვარული არ იყო სიყვარული მისკენ, არამედ სიყვარული მისი მედლებისკენ, მისი გამარჯვებებისკენ, მისი სიმბოლურობისკენ. და მას ეშინოდა იმის, რომ ერთხელ გამოიღვიძებდა 60 წლის ადამიანად, რომელსაც ოქროს ყელსაბამთან ერთად არაფერი ექნებოდა. გოგონა მისმინა და არ თქვა, რომ ეს სისულელეა. არ თქვა, რომ მას ყველაფერი ჰქონდა. არ თქვა, რომ ჩივილის უფლება არ ჰქონდა, როდესაც მილიონები ოცნებობდნენ მის ადგილზე ყოფნას. მან უბრალოდ ჩაიჭირა ხელი და უთხრა, მე გხედავ. არა, როგორც გმირს. როგორც კაცს. ეს იყო ყველაზე საშიში წუთი კარლო საკანდელიძის ცხოვრებაში. საშიში იმიტომ, რომ ის გრძნობდა, თუ ამ ადამიანს მიჰყვებოდა, მას მოუწევდა ყველაფრის შეცვლა. მთელი სისტემის წინააღმდეგ წასვლა. უარის თქმა იმაზე, რასაც ყველა მას სთხოვდა, ყოფილიყო სიმბოლო და არა ადამიანი. მოუწევდა არჩევანი, ხალხი თუ ბედნიერება. და რა ღირს ბედნიერება, თუ მთელი ქვეყანა შენგან სხვას ელოდება. 1972 წლის თებერვალი. თბილისი. დინამოს სასპორტო კლუბის ადმინისტრაციული შენობა რუსთაველის გამზირზე. ოფისი მესამე სართულზე, ცივი კაბინეტი ხის დიდი მაგიდით და საბჭოთა კავშირის დროშით კუთხეში. კარლო საკანდელიძე იჯდა 2 მოხუც კაცის წინ, გუნდის დირექტორისა და სპორტ კომიტეტის წარმომადგენლის წინ. ორივე ეწეოდა სიგარეტს. ცეცხლოვანი ბოლოები ნაცრისფერ წყნარ ჰაერში ციმციმებდა. საუბარი იყო მოკლე და მკაფიო. დირექტორმა გააფრთხილა, საბჭოთა სპორტსმენი არ ეკუთვნის საკუთარ თავს. ის ეკუთვნის სახელმწიფოს. მის მშობლებს. მის გუნდს. მის ქვეყანას. პირადი ცხოვრება არის პრივილეგია, რომელსაც იმსახურებენ გამარჯვებით, დისციპლინით და პატრიოტული მორალით. ვინმეს პირადად შეყვარება, ეს არ ნიშნავს, რომ უნდა დაივიწყო მოვალეობა. განსაკუთრებით, როდესაც ამ ადამიანს არაფერი აქვს საერთო სპორტთან. განსაკუთრებით, როდესაც ამ ადამიანმა არ გაიარა მოწონება მაღლა ინსტანციებში. განსაკუთრებით, როდესაც დარჩენილია 6 თვე ოლიმპიადამდე და ყველა ენერგია უნდა იყოს მხოლოდ კალათბურთზე და არა, დირექტორმა თქვა ეს სიტყვა სიძულვილით პირად ურთიერთობებზე. კარლო ცდილობდა ასახსნა, რომ ის არ იყენებდა სიტყვას ქორწინება. არ იყენებდა სიტყვას წასვლა. მას უბრალოდ უნდოდა, ჰქონოდა უფლება ხვედრი იმ ადამიანისთვის, რომელიც მას ანიჭებდა სიმშვიდეს. რომელიც ხდიდა მას ბედნიერს. რომელიც აძლევდა მას გრძნობას, რომ ის იყო ადამიანი და არა მხოლოდ ინსტრუმენტი პროპაგანდისთვის. სპორტ კომიტეტის წარმომადგენელმა მაშინ ჩაიცინა, გაცივებულად ფოლადივით. მან თქვა, ბედნიერება არ არის საბჭოთა სპორტსმენის ამოცანა. გამარჯვება არის ამოცანა. შენ ხვალ აიღებ ოქროს მიუნხენში და შენ ექნება ყველაფერი. შენ გექნება ბინა, მანქანა, პენსია, პატივისცემა. შენ გექნება ისტორიაში ადგილი. მაგრამ თუ ახლა დაიწყებ პირადი ცხოვრების აშენებას და ჩამოვარდები, შენ არაფერი გექნება. და ამ გოგონას ვეღარც შენ შეინახავ, იმიტომ რომ წარუმატებელი კაცი საქართველოში არავის სჭირდება. ეს იყო სისტემის ბუნება. ის არ იმუქრებოდა პირდაპირ. ის უბრალოდ აჩვენებდა რეალობას. საბჭოთა კავშირში სპორტსმენს არ ჰქონდა კერძო ცხოვრება. ჰქონდა ფუნქცია.
და თუ ის ცდილობდა ფუნქციის მიღმა ყოფნას, სისტემა აჩვენებდა კბილებს. კარლო გავიდა იმ კაბინეტიდან დამსხვრეული. მან გაიარა რუსთაველის გამზირი და ადამიანები ხელს უქნევდნენ, ღიმილს უხატავდნენ, სახელს ძახდნენ. მთელი თბილისი მას უყვარდა. მაგრამ მთელ თბილისს არ იცოდა, რომ მას სულ ახლახან უკრძალეს ის ერთადერთი რამ, რაც მას სინამდვილეში სჭირდებოდა, უფლება ყოფილიყო თავისი. მან დაურეკა გოგონას მხოლოდ ერთხელ. სატელეფონო ჯიხურიდან დიღმის დასახლების გზაზე. მან უთხრა, მე უნდა წავიდე ვარჯიშზე. მე უნდა მოვემზადო ოლიმპიადისთვის. მე არ შემიძლია ახლა შენთან ყოფნა. მაგრამ როდესაც დაუბრუნდები, ჩვენ გვექნება დრო. როდესაც მოვიგებ, მე გექნება ძალა. გოგონამ ჰკითხა და თუ არ მოიგებ. კარლო არ უპასუხა. იმიტომ რომ მან იცოდა პასუხი, თუ არ მოიგებდა არავინ იქნებოდა. არც გმირი, არც კაცი, არც შეყვარებული. არა. ის უნდა მოეგო. ეს იყო ერთადერთი გზა. და ის მოიგო. 1972 წლის დეკემბერი. მიუნხენი. ფინალი. 3 წამი. ბელოვის ბროსკი. ოქრო. თბილისი გაცოფდა აღტაცებით. კარლო საყანდელიძე გახდა გმირი. მან მიიღო ბინა, მანქანა, პატივი, სიყვარული. მან მიიღო ყველაფერი. გარდა იმ ერთისა. როდესაც ის დაბრუნდა თბილისში და ცდილობდა გოგონასთან დაკავშირებას, მოხუცმა ქალმა სატელეფონოში უთხრა, გოგონა აღარ ცხოვრობდა იქ. წავიდა. კარლომ ჰკითხა, სად? ქალმა უთხრა, არ იცოდა. უბრალოდ ერთ დღეს შეაგროვა საქონელი და წავიდა. არაფერი არ უთქვამს. არც წერილი არ დატოვა. თითქოს ქარმა წაიღო. კარლომ ცდილობდა მოძებნა. 1 წელი. 2 წელი. 3 წელი. მაგრამ საბჭოთა კავშირში თუ ადამიანმა გადაწყვიტა გაქრომა, ის ქრებოდა. განსაკუთრებით თუ ვიღაცას ზემოდან სურდა, რომ ის არ გამოჩენილიყო. კარლო არასოდეს შეეძლო დაემტკიცებინა, მაგრამ მისმა გულმა იცოდა სისტემა, რომელმაც მას უკრძალა სიყვარული, იმავე სისტემა მიზრუნა იმის შესახებ, რომ ეს სიყვარული აღარასოდეს დაბრუნებულიყო. ტრიბუნებზე ხალხი კვლავ ღაღადებდა მის სახელს. გაზეთები კვლავ ასახელებდნენ მას ლეგენდად. მაგრამ ღამით, როდესაც კარლო საყანდელიძე თავის ახალ ბინაში მარტო რჩებოდა ოქროს მედალთან ერთად კედელზე, ის იჯდა ფანჯარასთან და ფიქრობდა ერთი და იმავე კითხვაზე. რა ღირს ოქრო, თუ მისთვის შენი გული უნდა გაყიდო? როდესაც კარლო საყანდელიძის ძველ სამსახურში სარემონტო სამუშაოები დაიწყეს 1995 წელს, მუშებმა იპოვეს რაღაც უცნაური. კედლის ნაპრალში, ძველი გათბობის მილების უკან იყო დამალული პატარა ჩასაწერი ლენტი. ხუთზე აწერილი იყო მხოლოდ 2 სიტყვა, არ მოусმინოთ. ლენტი ჩააბარეს ადმინისტრაციას, შემდეგ ოჯახს. მაგრამ არავინ გაბედა მისი მოსმენა. გავიდა 25 წელი. ახლა, პირველად, ჩვენ მოვისმინეთ ეს ჩანაწერი და ის ყველაფერს ცვლის. ხმა ჩანაწერზე არის კარლოსი. მაგრამ ეს არ არის ის კარლო, რომელიც სტადიონებზე საუბრობდა. არ არის ის თბილი ღია, იუმორით სავსე ხმა, რომელიც ინტერვიუებში ისმოდა. ეს ხმა კანკალებს. ტირის. ფსიქავს. ჩანაწერი გაკეთებულია ღამის საათებში, ტელეფონის ავტომზიდის ფონზე ისმის ქარხნის ზარები და უძილო ქალაქის ხმაური. კარლო საუბრობს თავის თავთან, ან იქნებ ღმერთთან, ან იქნებ იმ ადამიანთან, რომელსაც ვეღარასოდეს მიაღწევდა. მე ვიცი შენი სახელი, ამბობს ის ლენტზე. მე ვიცი სად ხარ. მითხრეს. მითხრეს ყველაფერი. როგორც ირკვევა ამ ჩანაწერიდან, კარლოს ეჩვენებოდა, რომ შენ წახვედი არასაკუთარი სურვილით. შენ წაგიყვანეს. შენ გადაგიყვანეს სხვა ქალაქში, სხვა საქმეზე, სხვა ცხოვრებაში. გააკეთეს ასე, რომ მე არ შემეძლო შენი მოძებნა. და მე არაფერი გავაკეთე. მე დავრჩი და ვნახე, როგორ წაგართვეს. იმიტომ რომ მე უნდა მემსახურა სახელმწიფოსთვის. უნდა მემსახურა გუნდისთვის. უნდა მემსახურა ყველასთვის გარდა ჩემი გულისა. ჩანაწერი გრძელდება 15 წუთის განმავლობაში. კარლო ასახელებს სახელებს ადამიანებს, რომლებმაც მისი რწმენით მიიღეს გადაწყვეტილება მისი პირადი ცხოვრების შესახებ. დირექტორები, სპორტ კომიტეტის წარმომადგენლები, პარტიული ფუნქციონერები,
როგორც თვითონ კარლო აცხადებდა ჩანაწერზე, შესაძლოა მათ დაუძახეს იმ გოგონას და უთხრეს, თუ ის კარლოს გვერდით დარჩება, ის გაანადგურებს მის კარიერას. თუ ის მართლა უყვარდა კარლო, მან უნდა დატოვოს ის. ამ ვერსიის მიხედვით, რომელსაც კარლო თვითონ იზიარებდა, ეს იყო სიყვარულის მტკიცებულება. წასვლა, გაქრობა, თავის მოშორება სამუდამოდ. და გოგონამ წავიდა. იმიტომ რომ მას ჰგონია, რომ ასე იცავდა კარლოს. მაგრამ ვის იცავდა სინამდვილეში? ვინ მიიღო სარგებელი ამ განშორებიდან? რატომ იყო ასე მნიშვნელოვანი საბჭოთა სახელმწიფოსთვის, რომ ერთმა გმირმა არ გაეცნობია იმ ერთადერთ ადამიანს, რომელიც მას ხედავდა როგორც ადამიანს და არა როგორც მონეტას? ამ კითხვაზე პასუხი მოგვცა სპორტკომიტეტის ყოფილმა ინსპექტორმა, რომელიც ახლა უკვე 90 წლისაა და არაფერი აღარ ეშინია. როგორც ზოგიერთი თანამედროვე კვლევა ამტკიცებს, კარლო საკანდელიძე არ იყო უბრალოდ სპორტსმენი. ის იყო იარაღი. საბჭოთა კავშირის მორალური უპირატესობის სიმბოლო. ის უნდა ყოფილიყო სრულყოფილი. სუფთა, ეროვნული სიამაყე. და ეროვნულ სიამაყეს არ შეიძლება ჰყავდეს რთული პირადი ცხოვრება. არ შეიძლება ჰყავდეს ვნებები, კრიზისები, სუსტი წუთები. მან უნდა იყოს როგორც ქანდაკება, ულამაზესი, უძრავი, მარადიული. და შენება ადამიანური ურთიერთობისა, ეს ნიშნავდა ბზარის დაშვებას ქანდაკებაში. როგორც ამ ვერსიის მხარდამჭერები ამბობენ, შესაძლოა მოხდა ინტერვენცია. არა სიძულვილით, არა ბოროტებით, არამედ მართვის ლოგიკით, პრაგმატიზმით. ისინი ფიქრობდნენ, რომ აკეთებდნენ სწორს, ზოგადი საკეთილდღეოს სახელით იწირებოდა ერთი კაცის პირადი ბედნიერება. ათასობით, მილიონობით საბჭოთა ახალგაზრდა უნდა ენახა კარლო საკანდელიძე როგორც მაგალითი. და მაგალითს არ შეიძლება ჰქონდეს ადამიანური სისუსტეები. მაგრამ რა ხდება ადამიანთან, რომელსაც აქცევენ მაგალითად და არ აძლევენ უფლებას იყოს უბრალოდ ადამიანი? რა ხდება გულთან, რომელსაც კრძალავენ ცემას იმ რიტმით, როგორიც მას სურს? რა ხდება სულთან, რომელსაც აძლევენ მთელ მსოფლიოს, გარდა იმ ერთისა, რაც მას ნამდვილად სჭირდება? ამ კითხვაზე პასუხი არის კარლო საკანდელიძის მთელი შემდგომი ცხოვრება. ცხოვრება, რომელიც გარედან ჰგავდა ზღაპარს, მაგრამ შიგნიდან იყო უსასრულო ძიება იმისა, რაც დაკარგა იმ ღამით, როდესაც საბჭოთა სისტემამ გადაწყვიტა, გმირს არ შეიძლება ჰქონდეს გული. 1995 წელი. კარლო საკანდელიძის გარდაცვალებიდან ცოტა ხნის შემდეგ. თბილისი მშვიდდება ტრაურისგან, ქალაქი დაკრძალავს გმირს, რომელიც იყო მეტი ვიდრე სპორტსმენი. იყო სიმბოლო ეპოქისა, რომელიც აღარ დაბრუნდება. პრესაში წერენ ნათელ სტატიებს. ოჯახი იღებს სატელეგრამო მოწყალებებს მთელი ქვეყნიდან. ყველაფერი მშვენიერია, პატივისცემით სავსეც საზეიმო. მაგრამ იქ სახლის შიგნით უხდება რაღაც სულ სხვა. კარლოს უახლოესი ნათესავი, ის ვერ დავასახელებთ სახელს. მაგრამ ეს იყო ადამიანი, რომელიც მას უკანასკნელ წლებში ქურდულად ულიდა და მოგვიანებით გვითხრა ამბავი, რომელიც არასოდეს არ გასულა ოჯახის ფარგლებიდან. გარდაცვალების შემდეგ, როდესაც ჩვეულებრივად იწყება პირადი ნივთების გადარჩევა, დოკუმენტების მოწესრიგება, ძველი ფოტოების შეგროვება ალბომებისთვის, ნათესავმა იპოვა კარლოს საწოლის ქვეშ თხელი ხუთი. მასში იყო წერილები. ათობით წერილები. ყველა ერთი და იმავე ხელწერით. ყველა დაწყებული იყო ერთი და იმავე სიტყვებით, ჩემო კარლო. ყველა დასრულებული იყო ერთი და იმავე სიტყვით, შენი. ნათესავმა წაიკითხა პირველი წერილი და გული აეჩქარდა. წერილები იყო იმ გოგონისგან. იმ ერთადერთისგან, რომელსაც კარლო ეძებდა მთელი ცხოვრება. იმ ადამიანისგან, რომლის შესახებ ფიქრობდნენ, რომ გაქრა და არასოდეს აღარ დაუბრუნდა. მაგრამ სინამდვილე იყო სხვა. ის არ გაქრა. ის წერდა. წლების განმავლობაში ის წერდა. პირველი წერილი დათარიღებულია 1963 წლით. გოგონა წერდა იმ ქალაქიდან, სადაც მას გადაასახლეს. ის იყო პატარა ინდუსტრიული ქალაქი რუსეთის ჩრდილოეთ ნაწილში. ადგილი, სადაც არასოდეს არ მისულა და სადაც არავინ იცნობდა. გოგონა წერდა, მე ვიცი, რატომ უნდა ამეღო ეს გადაწყვეტილება. მე ვიცი, რომ თუ შენთან დავრჩი, შენ დაკარგავდი ყველაფერს. შენი გუნდი, შენი კარიერა, შენი მომავალი, ყველაფერი, რისთვისაც შენ ამდენი ივწი. და მე არ შემიძლია ვიყო ის, ვინც ამას წაგართმევ. მაგრამ მე არ შემიძლია ასევე დაგივიწყო. ამიტომ ვწერ. არა იმიტომ, რომ მინდა შენი უკან დაბრუნება.
არამედ იმიტომ, რომ მინდა შენ იცოდე, რომ სადღაც ვიღაც გხედავს შენ როგორც ადამიანს. არა როგორც გმირს. წერილები გრძელდებოდა 10 წლის განმავლობაში. გოგონა წერდა თავის ცხოვრებაზე, სამუშაოზე ქარხანაში, უწყინარ ყოველდღიურობაზე, შემოდგომაზე, რომელიც იმ ქალაქში იყო გრძელი და რუხი. ის არ სთხოვდა პასუხს. არ სთხოვდა შეხვედრას. ის უბრალოდ წერდა, როგორც მილოცავდა ვინმეს, ვისაც აღარ ნახავ, მაგრამ ვისაც კვლავ უგზავნი ძვირფას აზრებს ქარში, იმედით, რომ ისინი ერთხელ მაინც მიაღწევენ. მაგრამ აქ იყო საშინელება, წერილები არასოდეს არ გამოუგზავნია. ყველა კონვერტზე არ იყო მარკა. არ იყო საფოსტო შტამპი. წერილები იყო დაწერილი, მოთავსებული კონვერტში, დალუქული და დატოვებული მხოლოდ იმ იმედით, რომ ერთხელ რომელიღაც გზით ისინი მაინც მიაღწევდნენ ადრესატს. გოგონა, როგორც ჩანს, არ იცოდა მის სამართი. ან ეშინოდა, რომ თუ გააგზავნიდა, ვიღაც სხვა გახსნიდა. ან იქნებ უბრალოდ არ სურდა, რომ კარლოს დაევალებინა არჩევანი, უპასუხოს თუ არა მას. ნათესავმა წაიკითხა წერილები და იგრძნო შიში. იმიტომ, რომ თუ ეს ამბავი გავრცელდებოდა, ის დაანგრევდა იმიჯს, რომელსაც ოჯახი ინარჩუნებდა. იმიჯი იყო, კარლო საყანდელიძე ცხოვრობდა სავსე ცხოვრებით, ბედნიერი, მოსიყვარულე, პატივცემული. მაგრამ ეს წერილები მოყვებოდა სხვა ისტორიას. ისტორია იყო, კარლო საყანდელიძე მთელი ცხოვრება ეძებდა ადამიანს, რომელიც მას წერდა წერილებს, რომლებსაც ის არასოდეს არ მიიღებდა. როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, ნათესავმა, სავარაუდოდ, მიიღო გადაწყვეტილება, წერილები დაეცვა. ყველა. ერთის შემდეგ ერთი. ამ ვერსიის თანახმად მან თქვა თავისთვის, ეს არის პატივისცემა. ეს არის დაცვა კარლოს მეხსიერებისა. ამ ისტორიამ არ უნდა გაიმეოროს. არავის არ სჭირდება სიმწარე. ხალხს სჭირდება გმირი. არა ტრაგედია. მაგრამ ხალხს სჭირდება თუ არა სიმართლე. ხალხს სჭირდება თუ არა იმის ცოდნა, რომ გმირებიც ტკივიან. ხალხს სჭირდება თუ არა იმის ცოდნა, რომ ზოგჯერ ძალიან დიდი გამარჯვებების უკან იმალება ძალიან დიდი დანაკარგი. როგორც ამბობენ, ნათესავმა დაცვა წერილები. მაგრამ ერთი გადარჩა, მოგვიანებით, ბევრი წლის შემდეგ, როდესაც სინდისმა დაიწყო ტანჯვა, ნათესავმა ჩვენთან გაიმეორა ის ერთადერთი აბზაცი, რომელიც დღესაც ახსოვს. გოგონა წერდა, კარლო, შენ მოიგე ოლიმპიადა. შენ მოიგე ყველაფერი. მაგრამ მე ვიცი და შენც იცი, რომ ზოგჯერ ყველაზე დიდი გამარჯვება არის ყველაზე დიდი დამარცხება. იმიტომ რომ ის, რისთვისაც შენ ყველაფერი მოიგე, სწორედ ის არის, რაც შენ დაკარგე. 1972 წლის ზაფხული. მოსკოვი. კრემლი. აღმასრულებელი კომიტეტის შენობა. მე-3 სართული, კორიდორი მარმარილოს იატაკით და წითელი ხალიჩებით. კაბინეტი, სადაც კედლებზე კიდია საბჭოთა სპორტის ისტორიის ფოტოები, ძველი გამარჯვებები, ძველი გმირები, ძველი დროშები. იქ იყრებიან არა სპორტსმენები. არა მწვრთნელები. არა ჟურნალისტები. არა. იქ იყრებიან ადამიანები, რომლებიც წყვეტენ, ვინ იქნება გმირი და ვინ გაქრება. ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტი. არა ოფიციალური. არა ის, რაც შენახულია სახელმწიფო არქივებში. არამედ ის, რაც დარჩა ერთ-ერთი იმ ადამიანის პირად საქმეში, რომელიც იმ შეხვედრაზე იმყოფებოდა და რომელიც ახლა უკვე გარდაცვლილია. მისმა შვილებმა ეს დოკუმენტი მოგცეს იმ პირობით, რომ მამის სახელი არ გამჟღავნდეს. ჩვენ პატივისცემთ ამ მოთხოვნას. მაგრამ დოკუმენტის შინაარსი, ეს უნდა გახდეს ცნობილი. როგორც ირკვევა დოკუმენტიდან, რომლის ავთენტურობა ვერ დადასტურდა სრულად, სათაური იყო სპორტსმენთა პერსპექტიული კადრების მორალური პროფილის მართვის სარეკომენდაციო ოქმი. ქვემოთ იყო ჩამოთვლილი 10 გვარი, 10 საბჭოთა სპორტსმენი, რომლებიც მომზადებულან 1972 წლის ოლიმპიადისთვის. მათ შორის იყო კარლო საყანდელიძე. ამ დოკუმენტში თუ ის ნამდვილია, წერია, აღნიშნული სპორტსმენი წარმოადგენს გამორჩეულ ტალანტს და საზოგადოებრივ ავტორიტეტს. მაგრამ ბოლო პერიოდში სავარაუდოდ გამოვლენილია რისკები პირადი ცხოვრების კონტროლის სფეროში. კონკრეტულად შესაძლოა არსებობს კავშირი რომანტიული ხასიათის, რომელიც არ არის შეთანხმებული პარტიულ ხელმძღვანელობასთან და არ ექვემდებარება საზოგადოებრივი მორალის სტანდარტებს. რეკომენდაცია, ამოიღონ მოცემული კავშირი. მოახდინონ სოციალური იზოლაცია მეორე მხარისა. დააკონტროლონ სპორტსმენის კომუნიკაციები შემდგომი 12 თვის განმავლობაში. უზრუნველყონ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა სპორტული მიზნებისკენ ფოკუსირებისთვის.
სხვა სიტყვებით, ამ ვერსიით ვიღაცებმა გადაწყვიტეს კარლო საკანდელიძის სიყვარულის განადგურება. არა სასამართლოს გზით. არა სასჯელის სახით. არამედ ადმინისტრაციული ტექნიკით. ისე როგორც უბრალოდ წყვეტენ, რომელ ქარხანას უნდა მიეწოდოს უფრო მეტი მეტალი ან რომელ რეგიონს უნდა აეშენოს უფრო მეტი საცხოვრებელი. ტექნიკურად. პრაგმატულად. უემოციოდ. დოკუმენტის ბოლოს იყო ხელმოწერები. 5 ხელმოწერა. 5 ადამიანი, რომლებმაც, როგორც ამბობენ, გადაწყვიტეს, კარლო საკანდელიძეს არ ჰქონდეს უფლება ეყვარა. არა იმიტომ, რომ ისინი ბოროტები იყვნენ. არამედ იმიტომ, რომ ისინი ემსახურებოდნენ სისტემას, სადაც ადამიანი იყო ინსტრუმენტი, არა მიზანი. სადაც გმირი იყო პროდუქტი, არა პიროვნება. სადაც სიყვარული იყო რისკი, არა უფლება. როგორც ზოგიერთი კვლევა ამტკიცებს, ეს იყო საბჭოთა იმპერიის ბუნება. ის შენ არაფერს არ გიკრძალავდა პირდაპირ. ის უბრალოდ წყობდა შენს ცხოვრებას ისე, რომ შენი არჩევანი ხდებოდა შეუძლებელი. ის უბრალოდ აშორებდა ადამიანებს ერთმანეთისგან, არა ძალით, არამედ ბიუროკრატიით. ის უბრალოდ ქმნიდა პირობებს, სადაც გმირს შეეძლო ყოფილიყო გმირი, მაგრამ არასოდეს ადამიანი. და კარლო საკანდელიძე, ის გააკეთა არჩევანი. არა იმიტომ, რომ სურდა. არამედ იმიტომ, რომ სისტემა მას არ აძლევდა სხვა არჩევანს. ის ხდება გმირი. ის იგებს. ის იღებს ოქროს. ის იღებს დიდებას. მაგრამ ის კარგავს ადამიანს, რომელსაც შეეძლო ელაპარაკა ღამით, როდესაც მედალი კედელზე კიდია და გულიც არიელია. და აქ არის კითხვა, რომელზეც თქვენ, ყოველი ჩვენთაგანი, უნდა ვიფიქროთ. რამდენს ღირს გამარჯვება? რა ფასი უნდა გადაიხადოს გმირმა იმისთვის, რომ დარჩეს გმირად? და თუ ეს ფასი არის გული, არის თუ არა ეს ნამდვილი გამარჯვება? ან არის ეს ყველაზე სასტიკი დამარცხება, რომელსაც კი ადამიანს შეუძლია განიცადოს? დილის 6 საათი. 1972 წლის სექტემბრის 9. მიუნხენი. ოლიმპიური სოფელი. კარლო საკანდელიძე იჯდა საწოლის კიდეზე და უჭირავდა პატარა ნივთი, თოქზე გამოკრული შავი აგათის ბეჭედი. ის ყოველთვის ატარებდა მას. ყოველთვის. ვარჯიშზე, თამაშებზე, წილში. ბეჭედი იყო საჩუქარი მისი ბებიისგან, რომელმაც მას ჯერ კიდევ ბავშვობაში უთხრა, ეს ქვა გიცავს. სანამ ეს შენზეა, შენ ცოცხალი ხარ. მაგრამ იმ დილით კარლომ რაღაც განსაკუთრებული გრძნო. შფოთვა. არა თამაშის გამო. ამერიკელები იყვნენ ძლიერები, მაგრამ საბჭოთა გუნდიც არ იყო სუსტი. შფოთვა იყო სხვა. თითქოს რაღაც უნდა მომხდარიყო. რაღაც, რასაც ის ვერ ახსნიდა. ის შეეხო ბეჭედს და იგრძნო სიცივე. ქვა, რომელიც ყოველთვის იყო თბილი, ახლა გრილად გრძნობდა თითებს. მან ისევ გამოიძახა ბებიის სიტყვები, სანამ ეს შენზეა, შენ ცოცხალი ხარ. მან ჩაიცვა ბეჭედი და წავიდა სასადილო დარბაზში. მთელი დღე გავიდა ჩვეულებრივად. ვარჯიში. ტაქტიკური შეხვედრა. დასვენება. საღამოს 6 საათი, გასვლა სტადიონზე. ტრიბუნები სავსე. ათასობით ადამიანი. ხმაური. დროშები. საბჭოთა ჰიმნი. და მაშინ ბურთის პირველი მიტანის წინ კარლომ ხელი ჩაიდო გულზე, იქ სადაც ყოველთვის გრძნობდა ბეჭედის სიმძიმეს. მაგრამ არაფერი იყო. ცარიელი. ბეჭედი აღარ იყო. კარლო შეშინდა. პანიკა. მან დაიწყო ძებნა ჯიბეებში, ტანსაცმელში, ფეხსაცმელში. არაფერი. ბეჭედი გაქრა. როგორ? როდის? სად? ის ახსოვდა, რომ დილით ატარებდა. ახსოვდა, რომ შეეხო. ახსოვდა, რომ გრძნობდა მკერდზე. მაგრამ ახლა ის აღარ იყო. წვრთნელმა ჰკითხა, კარლო, რა მოხდა? კარლო ვერ უპასუხა. რა უთხრა? რომ დაკარგა ბეჭედი და ახლა გრძნობდა, თითქოს დაკარგა თავისი დაცვა. რომ ბებიის სიტყვები ახლა გაიმეორა გონებაში და ის შიშობდა იმის, რომ დღეს რაღაც საშინელი მოხდებოდა. თამაში დაიწყო. კარლო თამაშობდა, მაგრამ არა გულით. ის თამაშობდა ავტომატურად, ფიქრებში კი მხოლოდ ბეჭედი ეგონა. სადაა? ვინ მოიპარა? ან იქნებ დაეცა? ან იქნებ ბებია მიცოდა რაღაც და ეს იყო ნიშანი.
როგორც გუნდელები მოგვიანებით იხსენებდნენ, კარლო იმ მატჩში თამაშობდა ისე, თითქოს ნახევრად არ იყო იქ. თითქოს ნახევარი მისი გონებისა იყო სხვაგან, შორს სტადიონიდან, შორს თამაშიდან, შორს გამარჯვებიდან. ისინი არ იცოდნენ რატომ. მხოლოდ კარლომ იცოდა და ის შიშობდა. მაგრამ საბჭოთა კავშირმა მოიგო. ბელოვის ბროსკი. ფინალური წამები. აღფრთოვანება. ოქრო. მთელი გუნდი ხტება, ტირის ეხვევა ერთმანეთს. კარლო ასევე ხტება, მაგრამ შიგნით არის სიცარიელე. მან მოიგო ოლიმპიადა. მაგრამ დაკარგა ბეჭედი. და ის ღამით, როდესაც ყველა იზეიმებდა, კარლო დაბრუნდა ოთახში და დაიწყო ძებნა. იატაკზე, ფანჯრების ქვეშ, ავეჯის უკან, ყველგან. არსად არაფერი. ბეჭედი გაქრა. თითქოს მიწამ შთანთქა. თითქოს სიზმარმა წაიღო. მან გამოიძახა ოთახის მოსამსახურე ქალი. ჰკითხა, დაინახეთ ბეჭედი. შავი ქვა. პატარა. იატაკზე. ქალმა თქვა, არა. მაგრამ კარლომ მის თვალებში რაღაც ნახა. არა უბრალოდ უარი, არამედ რაღაც სხვა, შიში. უხერხულობა. მან კვლავ ჰკითხა, შენ აიღე. ქალმა თქვა, არა. მაგრამ კარლომ დაინახა, როგორ დაბალა მან თვალები. როგორ გადაინაცვლა ფეხიდან ფეხზე. რა მოხდა იმ დღეს? ვინ აიღო ბეჭედი? ან იქნებ ის ნამდვილად დაეცა და ვიღაცამ იპოვა და არ დააბრუნა. ან იქნებ ეს იყო გეგმა. ვიღაცას სურდა, რომ კარლო დაეკარგა მისი ტალისმანი, რომ დაეკარგა რწმენა, რომ დაეკარგა დაცვა. კარლო საყანდელიძე არასოდეს ვეღარ იპოვა ბეჭედი. მან დაძებნა 3 დღე, უშედეგოდ. ის დაბრუნდა თბილისში გმირად ოქროს მედალით, აღტაცებით, სიყვარულით. მაგრამ ყოველ ღამეს, როდესაც მარტო რჩებოდა, ის ეძებდა ბეჭედს, არა მხოლოდ იმ დაკარგულ ნივთს, არამედ იმას, რასაც ის სიმბოლოებდა. დაცვას. რწმენას. იმედს. ბებიის სიყვარულს. იმ გრძნობას, რომ სადღაც ვიღაც სრუნავს შენზე არა როგორც გმირზე, არამედ როგორც შვილზე. მან დაკარგა ბეჭედი მიუნხენში და ზოგიერთი ამბობს, რომ იქიდან მან დაიწყო დაკარგვა თავისი თავისა. ნელ-ნელა. წლიდან წლამდე. იმ ადამიანისა, რომელიც იყო კარლო, არა საყანდელიძე. და აქ არის კითხვა, თუ შენ დაკარგავ ნივთს, რომელიც გიცავს, მაგრამ მოიგებ მთელ მსოფლიოს, რამდენ ხანს გაგრძელდება გამარჯვება? და რა დარჩება შემდეგ, როდესაც მედლები გაიჟანგება, ტრიბუნები დაიცარიელება და შენ დარჩები მარტო იმ ადამიანის გარეშე, რომელიც გიცავდა? 1972 წლის დეკემბრის ჩრდილოეთში, თბილისის უკან იყო საიდუმლო შეხვედრა. არა სადმე ოფიციალურ შენობაში. არა სადმე, სადაც ჟურნალისტებს ჰქონდათ წვდომა. არამედ იმ ადგილას, სადაც ნამდვილი გადაწყვეტილებები მიიღება და ხურულ კარებს მიღმა ხალხის თვალისგან შორს. ადგილი იყო სახელმწიფო დაჩა კოჯორის მახლობლად. ხის სახლი ტყის ღრმად, რომელიც გამოიყენებოდა პარტიული ელიტის დასასვენებლად. იქ ხშირად იყრებოდნენ ადამიანები, რომლებიც წყვეტდნენ არა მხოლოდ სპორტის საკითხებს, არამედ კარიერებს, ბედს, ცხოვრებებს. ჩვენ მოვიპოვეთ მოწმის ჩვენება ადამიანისა, რომელიც იმ დაჩაში მუშაობდა როგორც პერსონალი. იმ პერიოდში ის იყო ახალგაზრდა მდივანი, რომელსაც დავალებული ჰქონდა მხოლოდ ერთი რამ, მოემსახურა სტუმრებისთვის და არ გაევრცელებინა არაფერი, რაც გაიგონდა. მან პატივი სცა ამ ბრძანებას 50 წლის განმავლობაში. მაგრამ ახლა, როდესაც თითქმის ყველა იმ ადამიანებიდან უკვე გარდაცვლილია, მან გადაწყვიტა, დრო მოვიდა სიმართლისა. იმ საღამოს, როგორც მან გვითხრა, 5 ადამიანი შევიდა სახლში. პირველი იყო საქართველოს სპორტ კომიტეტის თავმჯდომარე. მეორე, დინამოს გენერალური დირექტორი. მესამე, პარტიის რაიონული წარმომადგენელი. მეოთხე, საკავშირო ეკიპირების მთავარი ბიუროს დელეგატი მოსკოვიდან. მეხუთე, ადამიანი, რომლის თანამდებობას მდივანი ვერ გაიგო, მაგრამ ყველა მას ასე მიმართავდა, ჩვენი კურატორი. ისინი შევიდნენ დიდ დარბაზში, სადაც იყო ბუხარი, მძიმე ხის მაგიდა და ბევრი ღვინო. მდივანმა მიართვა საჭმელი, ხაჭაპური, შაშხი, რძე, ღვინო და დარჩა კუთხეში, მზად რომ მოემსახურა. საუბარი არ იყო ხმამაღალი. პირიქით, ის იყო წყნარი, დაბალი, თითქმის ჩურჩულით. მაგრამ მდივანმა გაიგო. გაიგო ყველაფერი. სპორტ კომიტეტის თავმჯდომარემ თქვა, კარლო საყანდელიძე არის ჩვენი უდიდესი აქტივი. ის მოიგო ოლიმპიადა და ახლა მთელი საბჭოთა კავშირი მას საუბრობს.
მთელი მსოფლიო ლაპარაკობს. ის უნდა იყოს ნიმუში. სუფთა, უმანკო, იდეალური. დინამოს დირექტორმა დაუმატა, მაგრამ ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ მივიღეთ სიგნალები. კარლო უკავშირდება რომანტიულად ადამიანს, რომელიც არ შეესაბამება მის პროფილს. გოგონა, რომელიც არ არის თბილისიდან. არ არის სპორტული წრეებიდან. არ გადის კონტროლს. ეს არის რისკი. პარტიის წარმომადგენელმა ჰკითხა, რა სახის რისკი. დირექტორმა უპასუხა, კარლო საკანდელიძე არის პუბლიკური ფიგურა. ყოველი მისი ნაბიჯი აისახება საზოგადოებაში. თუ ის დაქორწინდება გოგონაზე, რომელიც არ არის შერჩეული, არ არის მოწონებული, არ არის გონივრული, ეს ააფასებს მის იმიჯს. ეს ააფასებს ჩვენს იმიჯს. და რაც მთავარია, ეს ახდენს გავლენას მის კონცენტრაციაზე. ის ახლა უნდა ემზადებოდეს შემდგომი შეჯიბრებებისთვის. მას არ სჭირდება პირადი ცხოვრება. მას სჭირდება სპორტი. მოსკოვიდან ჩამოსული დელეგატი თქვა და თუ ის უარს იტყვის, თუ მაინც გააგრძელებს ურთიერთობას. კურატორმა, ის ადამიანი, რომელსაც ყველა ელოდა, თქვა ჩუმად, თითქმის სიმშვიდით, მაშინ ჩვენ აუხსნით რეალობას. ის უნდა გააცნობიეროს, რომ მის არჩევანს ექნება შედეგები. არა მისთვის მხოლოდ, არამედ მისი გუნდისთვის, მისი ოჯახისთვის, მისი გოგონას ოჯახისთვის. ჩვენ არ ვმუქრით. ჩვენ ვასახელებთ სინამდვილეს. საბჭოთა სისტემაში ადამიანები არიან დაკავშირებული. და თუ ერთი ადამიანი გადადგამს ნაბიჯს, რომელიც არ შეესაბამება მართულ ხაზს, ეს გავლენას ახდენს ბევრ ადამიანზე. დირექტორმა ჰკითხა, ანუ რას გვირჩევთ? კურატორმა უპასუხა, ჩვენ ვსაუბრობთ გოგონასთან. პირად სასაუბროდ. ვუხსნით, რომ მისი სიყვარული კარლოსადმი იქნება საუკეთესო, თუ ისწავა. თუ ის დატოვებს კარლოს, რათა კარლომ მიაღწიოს თავის მაქსიმუმს. ეს არ იქნება მოტყუება. ეს იქნება მსხვერპლი, ნამდვილი სიყვარულის მსხვერპლი. სპორტ კომიტეტის თავმჯდომარემ თქვა და თუ ის უარს იტყვის. კურატორმა მოისვენსა ერთი წამით და თქვა, მაშინ ჩვენ დავეხმარებით მის გადაწყვეტილებას. ჩვენ განვათავსებთ მას სხვა ქალაქში. მივცემთ მას სამუშაოს, სახლს, ყველაფერს რაც მას სჭირდება, შორს თბილისიდან. შორს კარლოსგან. და ვთხოვთ მას არ დაუკავშირდეს. ეს არ იქნება სასჯელი. ეს იქნება დაცვა. დაცვა ორივე მხრიდან. დივანმა მოგვითხრა, მან მაშინ დაინახა, როგორ დაანეხა კურატორმა ღვინო. როგორ აიღო ფინჯანი და თქვა, კარლო საკანდელიძე არის გმირი. გმირებს არ შეიძლება ჰქონდეთ სისუსტეები. და სიყვარული, ჩემო ძვირფასებო, არის სისუსტე. არა იმიტომ, რომ ის ცუდია. არამედ იმიტომ, რომ ის არის კერძო. ხოლო გმირი არ შეიძლება იყოს კერძო. ის არის საყოველთაო. ყველამ დალია. მათ შორის ის პარტიის წარმომადგენელიც, რომელსაც თითქოს საეჭვო ეჩვენა ეს სქემა. და მაშინ კურატორმა თქვა ერთი ბოლო წინადადება, არავინ არ უნდა იცოდეს ამის შესახებ. არც კარლო. არც გოგონა. არავინ. ისინი უნდა იფიქრონ, რომ ეს იყო მათი არჩევანი. ეს ერთადერთი გზაა, რომ არ დაირღვას მორალი. ეს ერთადერთი გზაა, რომ გმირმა გააგრძელოს სიარული. დივანი გავიდა ოთახიდან და დადგა კორიდორში. მისი ხელები კანკალებდა. იმიტომ რომ მან გაიგო რაღაც, რაც არავის არ უნდა გაიგო, რომ ხუთმა კაცმა, სუფრის უკან ღვინის ქვეშ და ხურულ კარებს მიღმა, გადაწყვიტა ერთი ადამიანის ბედი. არა სასამართლოს გზით. არა კანონით. არამედ უბრალოდ ადმინისტრაციული გადაწყვეტილებით. ამას ქვია მმართველობა. და კარლო საკანდელიძე არასოდეს შეიტყო, რომ იმ საღამოს ხუთმა ადამიანმა, რომელთაც ის არც კი იცნობდა, გადაწყვიტა, რომ მას ბედნიერება არ ეკუთვნოდა. ბედნიერება ეკუთვნოდა სახელმწიფოს. და აქ არის კითხვა, თუ შენი ცხოვრება არ არის შენი, არამედ ეკუთვნის სახელმწიფოს, პარტიას, გუნდს, ხალხს, სად რჩება შენი უფლება იყო ადამიანი. 1973 წლის იანვარი. თბილისი, დინამოს ადმინისტრაციული შენობა. კარლო საკანდელიძე იჯდა იმავე კაბინეტში, სადაც წლის წინ მას ესაუბრნენ პირადი ცხოვრების შესახებ. მაგრამ ახლა საუბარი იყო სხვა კონტრაქტზე. გენერალურმა დირექტორმა დადო 3 ფურცელი ქაღალდი კარლოს წინ. თქვა, ეს არის შენი ახალი კონტრაქტი. განახლებული. შენთვის და საბჭოთა სპორტისთვის. აქ არის ყველა დეტალი, ხელფასი, პრემიები, სოციალური გარანტიები, მომავალი პერსპექტივები.
შენ გექნება ყველაფერი. შენ იქნები ერთ-ერთი ყველაზე მხარდაჭერილი სპორტსმენი კავშირში. კარლომ დაიწყო კითხვა. პირველი გვერდი იყო სტანდარტული, ანაზღაურება, ჯილდოები, სატრენინგო პირობები. მეორე გვერდი იყო სოციალური პაკეტები, ბინა, მანქანის შეძენის შესაძლებლობა, საპენსიო უზრუნველყოფა. ყველაფერი ჟღერდა იდეალურად. მაგრამ მესამე გვერდზე იყო განყოფილება, რომელსაც სათაური ერქვა, პირადი ცხოვრების სტანდარტები და რეპუტაციული ნორმები. კარლომ წაიკითხა პირველი პუნქტი: სპორტსმენი ვალდებულია იკავოს საზოგადოებრივად სანიმუშო სახე ყველა სფეროში, მათ შორის პირად ურთიერთობებში. პირადი ცხოვრების ნებისმიერი ცვლილება, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს გავლენა საზოგადოებრივ აღქმაზე, უნდა წინასწარ შეუთანხმდეს ადმინისტრაციას. მეორე პუნქტი: სპორტსმენი ვალდებულია არ განახორციელოს ქორწინება, არ შეიძინოს შვილები და არ შეიღოს პირად ურთიერთობებში, რომლებიც არ არის წინასწარ შეთანხმებული უფროსი ინსტანციების მიერ. მესამე პუნქტი: წინა პუნქტების დარღვევის შემთხვევაში სპორტსმენს შეიძლება შეეჩეროს ფინანსური მხარდაჭერა, შეუწყდეს კონტრაქტი და დაეკარგოს სახელმწიფო გარანტიები. კარლომ შეაჩერა კითხვა. შეხედა დირექტორს. ჰკითხა, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მე არ შემიძლია დავქორწინდე? არ შემიძლია ოჯახი შევიქმნა? დირექტორმა უპასუხა, არა კარლო. ეს ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია ყველაფერი, მაგრამ სწორ დროს და სწორი ადამიანით. შენ ხარ ოლიმპიური ჩემპიონი. შენ ხარ საზოგადოების თვალში. ყოველი შენი გადაწყვეტილება გავლენას ახდენს ხალხზე. და ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ შენი გადაწყვეტილებები არის სწორი. კარლომ ჰკითხა, ხოლო მე როგორ ვიცი, რა არის სწორი? დირექტორმა მოისვენსა ერთი წამით. შემდეგ თქვა, სწორი არის ის, რაც არ ანადგურებს შენს კარიერას. სწორი არის ის, რაც არ აზარალებს საბჭოთა სპორტის რეპუტაციას. სწორი არის ის, რაც ჩვენ მოვიწონებთ. კარლომ თქვა, ეს არის თავისუფლების შეზღუდვა. დირექტორმა უპასუხა, არა. ეს არის პასუხისმგებლობა. შენ ხარ გმირი. გმირებს აქვთ პასუხისმგებლობა. და თუ შენ არ ეთანხმები ამ პასუხისმგებლობას, შენ შეგიძლია არ მოაწერო ხელი. მაგრამ მაშინ შენ დაკარგავ ყველაფერს. კარლომ შეხედა ქაღალდს. შეხედა კალმებს. შეხედა დირექტორის თვალებს. და მან იგრძნო, ეს არ იყო კონტრაქტი. ეს იყო ციხე. ციხე, რომელიც აშენებული იყო არა ლითონით, არამედ სოციალური წნეხით, პოლიტიკური კონტროლით, ფსიქოლოგიური მანიპულაციით. მან დაიწყო ფიქრი, რა მოხდება, თუ არ მოაწერს ხელს. დაკარგავს ყველაფერს, ბინას, პენსიას, რეპუტაციას. მის ოჯახს შეეშინდება. მის გუნდელებს გაუჭირდებათ. მთელი საზოგადოება ეტყოდება, კარლო საყანდელიძემ უარი თქვა საბჭოთა სპორტზე. ის გამოდის არა პატრიოტად. გამოდის ღალატად. მაგრამ რა მოხდება, თუ მოაწერს ხელს? მაშინ ის ხდება ინსტრუმენტი. ხდება კუთვნილება. ხდება მარიონეტი, რომელსაც თოკები აკონტროლებს სახელმწიფო. და მისი გული, მისი სულიერი თავისუფლება, მისი უფლება იყოს ადამიანი, ყველა ეს წაიღება იმ დოკუმენტით, რომელსაც ახლა მოაწერს ხელს. კარლომ მოაწერა ხელი. იმიტომ, რომ მას არ ჰქონდა არჩევანი. არა რეალური არჩევანი. მან ფიქრობდა, ერთხელ, როდესაც მოიგებ მეტ დიდებას, როდესაც გაქვს მეტი ძალა, შემდეგ შეძლებ შეცვლას წესებს. შემდეგ შეძლებ მოლაპარაკებას. შემდეგ შეძლებ გათავისუფლებას. მაგრამ სიმართლე იყო სხვა. შენ არასოდეს არ შეძლებდი გათავისუფლებას, იმიტომ რომ სისტემა ყოველ გამარჯვებით მოგცემდა მეტ პასუხისმგებლობას. ყოველ ოქროს მედალთან ერთად, მეტ კონტროლს. ყოველ დიდებასთან ერთად, მეტ ციხეს. კარლო საყანდელიძე გავიდა იმ კაბინეტიდან კონტრაქტით ხელში და გაიგონა დირექტორის უკანასკნელი სიტყვები, გილოცავ, კარლო. შენ უზრუნველყოფილი ხარ მთელი ცხოვრებით. შენ გექნება ყველაფერი. ყველაფერი გარდა თავისუფლებისა. და აქ არის კითხვა, რა ღირს უსაფრთხო ცხოვრება, თუ ეს ცხოვრება აღარ არის შენი. 1991 წელი. თბილისის სპორტული მედიცინის ცენტრი. ექიმის კაბინეტი მესამე სართულზე, სადაც კედლებზე კიდია დიპლომები და ფოტოები ცნობილ სპორტსმენებთან ერთად. მაგიდაზე დევს ჩანაწერების გრძელი თანმიმდევრობა, დღიური, რომელიც აწერილია 70 წლის განმავლობაში. ექიმი ახლა უკვე გარდაცვლილია. მაგრამ მისმა შვილმა მოგცა წვდომა ერთ ნაწილზე იმ დღიურისა გვერდებზე, რომლებიც ეხება კარლო საყანდელიძეს.
ის გვერდები, რომლებიც დალუქული იყო კონვერტში და აწერილი იყო, არ გახსნათ ჩემი სიცოცხლის განმავლობაში. კონვერტი გაიხსნა 2013 წელს 22 წლის შემდეგ. და იქ იყო სიმართლე, რომელმაც ყველაფერი აუხსნა. პირველი ჩანაწერი თარიღდება 1974 წლით. კარლო საკანდელიძე მოვიდა ექიმთან არა ტრავმის გამო, არამედ უძილობის გამო. ის ამბობდა, დოქტორ, მე ვერ ვძინავ. ვცდილობ, მაგრამ ვერ ვძინავ. როდესაც თვალებს ვხუჭავ, ვხედავ სახეებს. ადამიანებს, რომლებსაც დავკარგე. ადგილებს, სადაც აღარ ვარ. ხმებს, რომლებსაც აღარ ვისმენ. ექიმმა ჩაწერა, პაციენტი აღნიშნავს ქრონიკულ შფოთვას, სავარაუდოდ დაკავშირებულს ემოციურ დაძაბულობასთან. მიუხედავად გარეგანი წარმატებისა, შესამჩნევია შინაგანი დაღლილობა. არეკომენდება ფსიქოლოგიური კონსულტაცია. მაგრამ ფსიქოლოგიური კონსულტაცია არ მომხდარა. იმიტომ რომ საბჭოთა სპორტსმენს არ შეეძლო ოფიციალურად ჰქონოდა ფსიქოლოგიური პრობლემები. ეს იქნებოდა სისუსტე. ეს იქნებოდა ნაკლი. ეს იქნებოდა რისკი რეპუტაციისთვის. ექიმმა განაგრძო ჩანაწერები. 1975 წელი, კარლო ჩივის თავბრუსხვევზე. 1976 წელი, კარლო ჩივის გულის არითმიაზე. 1977 წელი, კარლო ჩივის სუნთქვის სირთულეზე. ყოველჯერზე ექიმმა ატარა ანალიზები და ყოველჯერზე ფიზიკურად ყველაფერი იყო წესრიგში. გული ჯანმრთელი. ფილტვები ჯანმრთელები. სისხლი ნორმალური. მაგრამ კარლო განაგრძობდა ტანჯვას. 1979 წლის ივლისში ექიმმა ჩაწერა, დღეს კარლო საკანდელიძე მოვიდა ჩემთან არა როგორც პაციენტი, არამედ როგორც ადამიანი, რომელსაც სჭირდებოდა მოსმენა. ის სთხოვა დახურვა კარი და არ ჩაწერვა არაფერი ოფიციალურ ფაილში. მან მითხრა, დოქტორ, მე ვხედავ თუ არა რამეს მიხსენით. მე მეშინია, რომ ვკარგავ გონებას. ექიმმა ჰკითხა, რას ხედავ? კარლომ უთხრა, ვხედავ მას. იმ გოგონას. ის დგას ქუჩაში, ბაზარში, სტადიონში. ის დგას ყველგან და მე ვარბი. მაგრამ როდესაც მივუახლოვდები, ის გარდაიქმნება ქარავად. ან სხვა ადამიანად. ან ჩრდილად. მე ვიცი, რომ ეს არ არის რეალური. მაგრამ მე მაინც ვარბი. ექიმმა ჩაწერა დღიურში, პაციენტი აღნიშნავს ჰალუცინაციურ გამოცდილებებს, დაკავშირებულს მიუღებელ ემოციურ ტრავმასთან. სავარაუდოდ, უზარმაზარი შფოთვის რეაქცია ფსიქიკური დისბალანსის ფონზე. გირჩევ მედიკამენტურ მხარდაჭერას, მაგრამ ვიცი, რომ ვერ გამოვწერ. იმიტომ რომ თუ ეს ოფიციალური გახდება, კარლო საკანდელიძეს შეეჩერება კარიერა. ექიმმა გაუმართა კარლოს ვიტამინები. ცრუ ვიტამინები, რომლებიც სინამდვილეში იყო მსუბუქი დამამშვიდებლები. ექიმმა უთხრა, აიღე ეს. ეს დაგეხმარება. მაგრამ ასევე, შენ უნდა ისვენო. შენ უნდა შეჩერდე. შენ უნდა გაათავისუფლო შენი გონება. კარლომ ჰკითხა, როგორ? როგორ გავათავისუფლო გონება, როდესაც ყოველდღე ვარ სცენაზე? როდესაც ყოველდღე უნდა ვიღიმო? როდესაც ყოველდღე უნდა ვიყო გმირი? ექიმმა არ იცოდა პასუხი. მან მხოლოდ ჩაწერა დღიურში, კარლო საკანდელიძე არის პატიმარი საკუთარი სახელისა. ის ვერ გაექცევა, იმიტომ რომ საზოგადოება მას არ გაუშვებს. ის ვერ დაისვენებს, იმიტომ რომ სისტემა მას არ მისცემს უფლებას. ის ვერ იტირებს, იმიტომ რომ გმირები არ ტირიან. და ეს ყველაფერი მას ანადგურებს შიგნიდან, ნელა, უხილავად, მაგრამ აუცილებლად. ბოლო ჩანაწერი დათარიღებულია 1994 წლის დეკემბრით. კარლო მოვიდა ბოლო ვიზიტზე. ის იყო უკვე თეთრმოთეთრებული, დაღლილი, ჩაფლული. ექიმმა ჩაატარა ანალიზები და ისევ ყველაფერი იყო ფიზიკურად წესრიგში. მაგრამ რაღაც არ იყო წესრიგში კარლოს თვალებში. ექიმმა ჰკითხა, კარლო, როგორ გრძნობ შენს თავს? კარლომ უპასუხა, დოქტორ, მე ვიცი რომ ვკვდები. არა ფიზიკურად. არამედ შიგნიდან. მე ვკვდები იმიტომ რომ ვცხოვრობ ცხოვრებას, რომელიც არ არის ჩემი. მე ვსუნთქავ ჰაერს, რომელიც არ მაკმაყოფილებს. მე ვჭამ საჭმელს, რომელიც არ აძლევს ძალას. მე ვიღიმი, მაგრამ მხოლოდ სახე იღიმის. გული აღარ. ექიმმა ჩაწერა ბოლო სიტყვები დღიურში, კარლო საკანდელიძეს მოუკვდა ის ნაწილი, რომელიც ხდიდა მას ადამიანად. დარჩა მხოლოდ ის ნაწილი, რომელიც არის გმირი. და ეს არ არის ცხოვრება.
ეს არის არსებობა. ექიმმა დახურა დღიური და არასოდეს აღარ გახსნა. იმიტომ რომ იცოდა, თუ ეს ინფორმაცია გამოვიდოდა, ის დაანგრევდა იმიჯს, რომელსაც მთელი საზოგადოება იცავდა. იმიჯს ბედნიერი გმირისა. მაგრამ ახლა, როდესაც ეს დღიური გახსნილია, ჩვენ ვიცით სიმართლე. კარლო საკანდელიძე იყო არა მხოლოდ გმირი. ის იყო ადამიანი, რომელიც ტანჯვიდან იღიმებდა. ის იყო ადამიანი, რომელიც გარედან იყო ოქროს, მაგრამ შიგნით ნგრეოდა. და აქ არის კითხვა, რამდენი კარლო საკანდელიძე არსებობს დღესაც? რამდენი ადამიანი იღიმის კამერაში, მაგრამ ტირის სამზარეულოში? რამდენი გმირი არის პატიმარი საკუთარი დიდებისა? 1993 წელი. თბილისი. კერძო ბინა საბურთალოზე, სადაც კარლო საკანდელიძე ცხოვრობდა ბოლო წლებში. ეს იყო 60-იანი ბინა ძველ სახლში, არა ძალიან დიდი, არა ძალიან ახალი, მაგრამ მისი პირადი, სადაც მას შეეძლო ჰქონოდა თავისუფლება, თუმცა მხოლოდ დახურული კარების უკან. იქ მას ემსახურებოდა ორი ადამიანი. ქალი, რომელიც მოდიოდა კვირაში 3-ჯერ დასაწმენდად და საჭმლის მოსამზადებლად. და მძღოლი, რომელიც მას გააყოლებდა საჭირო ადგილებში. ორივე მათგანი დაჰპირდა მოვლის დროს, არ ვილაპარაკო ნაყოფზე იმაზე, რასაც ვხედავ ბინის შიგნით. ახლა, როდესაც ორივე მათგანი უკვე ხანდაზმულები არიან და აღარ ეშინიათ შედეგების, ისინი პირველად საუბრობენ და მათი ამბავი ანგრევს იმ სურათს, რომელსაც საზოგადოება იცავდა. ქალს, რომლის სახელი არის ნინო, ესაუბრა ჩვენთან თბილისის ვაკის რაიონში, პატარა ბინაში, სადაც კედლებზე კიდია ძველი ფოტოები და რელიგიური ხატები. მან გვითხრა, პირველი დღიდან, როდესაც შევედი კარლოს ბინაში, მე დავინახე რაღაც, რასაც ვერავინ ამჩნევდა გარედან. ის იყო ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა სიმარტოვეში, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ქალაქი მას უყვარდა. როგორც ნინო ხსენებულობს, ბინა იყო საკმაოდ მოუწესრიგებელი. არა იმიტომ, რომ ჭუჭყიანი იყო, არამედ იმიტომ, რომ ცარიელი იყო. მას ჰქონდა ავეჯი, მას ჰქონდა ნივთები, მაგრამ არ ჰქონდა ის, რაც აქცევს სახლს სახლად. არ ჰქონდა ფოტოები ოჯახისა. არ ჰქონდა სუვენირები მოგზაურობებიდან. არ ჰქონდა ის პატარა დეტალები, რომლებიც აჩვენებს, რომ ადამიანი არა მხოლოდ ბინავს, არამედ ცხოვრობს. ნინო ამბობს, ყოველ ჯერზე, როდესაც მოვიდოდი, კარლო იჯდა სამზარეულოში ფანჯრის წინ და უყურებდა ქუჩას. ზოგჯერ საათობით. ის უბრალოდ იჯდა და უყურებდა. მე ვეკითხებოდი, ბატონო კარლო, გნებავთ ჩაი? გნებავთ საჭმელი? ის მითხრა, არა ნინო. მე უბრალოდ ველოდები. ნინომ ჰკითხა, რას ელოდებით? კარლომ უპასუხა, ვინმეს, ვისაც ვიცნობდი დიდი ხნის წინ. თუმცა მე ვიცი, რომ ის აღარ მოვა. მაგრამ მაინც ველოდები. ნინომ გვითხრა, რომ ზოგჯერ ის ამოწმებდა საფოსტო ყუთს, ძველ ფოლადის ყუთს კორიდორში. კარლო ყოველდღე ამოწმებდა მას. ნინომ იცოდა, რომ იქ არასოდეს არაფერი მოდიოდა, მხოლოდ რაიმე ოფიციალური წერილები და გაზეთები. მაგრამ კარლო მაინც ამოწმებდა. ყოველ დილას. თითქოს ელოდა წერილს, რომელიც არასოდეს ჩამოდიოდა. ერთხელ, როგორც ნინო იხსენებს, მან დაინახა კარლო საწოლის გვერდით მიწაზე მოწოლილი და ტიროდა. ის უბრალოდ იჯდა იატაკზე, ხელები თავზე ჰქონდა დადებული და ტიროდა. ნინო შეშინდა. მივარდა და ჰკითხა, ბატონო კარლო, რა მოხდა? გინდათ ექიმის გამოძახება? კარლომ თქვა, არა. არ არის საჭირო ექიმი. ექიმი არ შეძლებს ამის მკურნალობას. ნინომ ჰკითხა, რის მკურნალობას? კარლომ უპასუხა, მარტოობას. გულის მარტოობას. როდესაც შენ ყველას ჰყავხარ, მაგრამ არავინ არ გყავს. ნინომ ჩაიკრა მას ხელი და იმ წუთში მან იგრძნო, თუ რა იყო კარლო სინამდვილეში. არა გმირი. არა ლეგენდა. არამედ ადამიანი, დაღლილი, დაბნეული, დაკარგული. ადამიანი, რომელსაც ჰქონდა მთელი მსოფლიო, მაგრამ არ ჰქონდა ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. მძღოლმა, რომლის სახელია გიორგი, გვითხრა სხვა დეტალი. ის ხსენებულობს, რომ ზოგჯერ კარლოს თხოვდა მას გაეყვანა ძველ ადგილებში, პარკებში, სადაც მან ყოფილიყო ახალგაზრდობაში, რესტორნებში, სადაც მან ჰქონოდა ბედნიერი ღამეები, ქუჩებში, სადაც მან იცნობდა ადამიანები, რომლებიც აღარ იყვნენ მის ცხოვრებაში. გიორგი ამბობს, ერთხელ კარლომ მითხრა, გიორგი, შენ იცი რატომ მიყვარს ძველი ადგილები? იმიტომ რომ იქ მე ჯერ კიდევ ვარ ადამიანი. იქ მე ჯერ კიდევ მაქვს იმედი.
თუმცა ახლა, როდესაც ვბრუნდები, ვხედავ, რომ ის ადამიანი აღარ არსებობს. მან გადაიხადა ფასი და ის ფასი იყო თავისი თავი. გიორგი ასევე ხსენებს, რომ კარლოს ჰქონდა ჩვევა, ის ატარებდა პატარა ფოტოს საფულეში. ძველ შავთეთრ ფოტოს, რომელიც უკვე გაცვეთილი იყო და მოჭმოჭნული. გიორგიმ არასოდეს არ ჰკითხა, ვინ იყო მასზე, მაგრამ ერთხელ, როდესაც კარლო ჩამოვარდა საფულე და ფოტო გამოვარდა, გიორგიმ დაინახა. ეს იყო გოგონა. ახალგაზრდა, მკრთალი, თვალებით, რომლებიც უყურებდნენ კამერას არა ღიმილით, არამედ სიმშვიდით. გიორგიმ ასწია ფოტო და მისცა კარლოს. კარლომ შეხედა მას და თვალებში ერთი წამით ბრწყინვალება გაუჩნდა. თითქოს დაინახა რაღაც, რაც დიდი ხანია დაკარგა. მან უთხრა, ეს არის ადამიანი, რომელიც მასწავლა მე სიყვარული. და ადამიანი, რომელიც მასწავლა მე მარტოობა. გიორგიმ ვერ გაბედა შემდგომი კითხვა. მან მხოლოდ ჩაიჭირა ხელი კარლოს მხარზე და წყნარად უთხრა, ბატონო კარლო, იქნებ უკეთესია დაივიწყოთ. კარლომ უპასუხა, გიორგი, ადამიანი ვერ დაივიწყებს იმას, რაც გახდა მისი სული. მე შემიძლია დავივიწყო სახე. შემიძლია დავივიწყო სახელი. მაგრამ ვერ დავივიწყებ გრძნობას იმისა, რომ ერთხელ, ერთ წამში მე ვიყავი არა გმირი, არამედ ადამიანი. ეს იყო ბოლო საუბარი, რომელიც გიორგიმ გახსოვს კარლოსთან პირად თემაზე. მეორე დღეს კარლო კვლავ იყო გმირი. კვლავ იყო სიმბოლო. კვლავ იყო ლეგენდა. მაგრამ ნინო და გიორგი, ისინი იცოდნენ სიმართლე. რომ გმირები არიან ადამიანები. და ადამიანები ტკივიან. და აქ არის კითხვა, რამდენ ადამიანს ვიცნობთ ჩვენ, რომლებიც გარედან ბრწყინავენ, მაგრამ შიგნიდან გრევა. 1985 წელი. საბურთალოს ძველი კორპუსი. ბინა, სადაც კარლო საყანდელიძე ცხოვრობდა. ის ბინა, რომელიც პირველი შეხედვით ჰგავდა ჩვეულებრივ საცხოვრებელს, მაგრამ შიგნით იყო რაღაც, რაც არავის არ უნახავს. 1989 წელს, როდესაც ბინა გაიყიდა და ახალი მფლობელები შემოვიდნენ, ისინი იპოვეს რაღაც უჩვეულო. საძინებლის კედლის უკან დამალულ კარადაში იყო 5. მასში იყო ნივთები, რომლებიც არასოდეს გამოფენილა საჯაროდ. პირველი, ძველი ფოტოები. არა ის ოფიციალური ფოტოები, რომლებიც ტრიალებდა გაზეთებში და ტელევიზიაში. არამედ პირადი სურათები, კარლოს სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა ადამიანებთან, რომლებიც არ იყვნენ ცნობილი. ფოტოები, სადაც ის არ იყო გმირი, მხოლოდ კაცი. მეორე, წერილები. არა გაგზავნილი წერილები, არამედ დაწყებული და დაუმთავრებელი. წერილები, რომლებიც იწყებოდა, ჩემო და არ სრულდებოდა. თითქოს კარლო ცდილობდა დაეწერა რაღაც, მაგრამ ვერ ძებნიდა სიტყვებს. ან ვერ ბედავდა დასრულებას. მესამე, ბეჭედი. ის ბეჭედი, რომელიც დაკარგა მიუნხენში. ან თუმცა როგორც ახლა გამოჩნდა, არ დაკარგა. ის იყო იქ, კარლოს კარადაში, გრილ ყუთში, ქაღალდის შიგნით. როგორ მოხდა ეს? როგორ დაბრუნდა ბეჭედი? ვინ მოიპოვა ის და მიაბრუნა კარლოს? ახალმა მფლობელებმა ეს ყუთი გადასცეს კარლოს საყანდელიძის შორეულ ნათესავს და ნათესავმა, ბევრი ფიქრის შემდეგ, გადასცა ჩვენ. როდესაც ჩვენ გავხსენით ბეჭედი, შიგნით ნაპოვნი იყო მცირე ქაღალდი. აწერილი იყო, მიუნხენი 1972 წლის სექტემბერი. მოახერხა პოვნა. დაბრუნდა წელიწადში. არავის არ ვუთხარი. არავის არ უნდა იცოდეს, რომ ის იყო იატაკზე და არა ჩემზე იმ ღამით. რა ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ კარლოს ბეჭედი არ დაეკარგა. ის დაეცა. და ვიღაცამ იპოვა და დააბრუნა. მაგრამ კარლომ ვერავის უთხრა. იმიტომ რომ თუ თქვა, ყველა იტყოდა, ხედავ, შენ არ გქონდა ბუნებრივი მიზეზი შიშისთვის. შენ უბრალოდ ნერვიულობდი. და კარლო არ სურდა ამ ხელოს საკუთარი სისუსტე. მან მიიღო ბეჭედი და დამალა. და მთელი ცხოვრება ატარებდა არა ბეჭედს, არამედ შიშს. შიშს იმის, რომ თუ ის დაუბრუნდა ერთხელ, ეს ნიშნავდა, რომ მისი რწმენა ყოფილა ცარიელი. რომ ის, რასაც მან ენდობოდა ყველაზე მეტად, ბებიის სიტყვებს, ბეჭდის ძალას, გარდაუვალობას, ყველაფერი იყო მხოლოდ ილუზია. და თუ ბეჭედი იყო ილუზია, რაზე უნდა ენდო ახლა? რაში უნდა ერწმუნა? ჩვენ გავხსენით წერილები და ერთ-ერთი ნაპოვნი იყო წინადადება, რომელიც ასე ჟღერდა, მე დავკარგე ყველაფერი, რასაც ვრწმუნობდი. დავკარგე ბეჭედი და აღმოვაჩინე, რომ ის უკვე აღარ მცავდა. დავკარგე სიყვარული და აღმოვაჩინე, რომ ის უკვე აღარ იყო ჩემთან.
დაუკარგე რწმენა და აღმოვაჩინე, რომ ის უკვე აღარ არსებობდა. მაშინ რა დარჩა? დარჩა მხოლოდ სახელი. სახელი, რომელსაც ყველა იცნობს, მაგრამ რომელსაც აღარავინ გრძნობს. ეს იყო კარლოს საკანდელიძის ნამდვილი ტრაგედია. არა რომ მას არ ჰქონდა წარმატება. პირიქით, მას ჰქონდა ყველაფერი. მაგრამ ყველა წარმატება იყო საჯარო. ყველა დიდება იყო გარეგანი. და არაფერი, არც ერთი არ იყო შინაგანი. არც ერთი ნივთი, რომელიც მას ეკუთვნოდა არა როგორც გმირს, არამედ როგორც ადამიანს. და მაშინ ის ქმნიდა საიდუმლო ადგილს. ამ კარადას. ამ ხოტს. სადაც ინახავდა იმას, რაც არ იყო გმირისთვის, არამედ კარლოსთვის. სადაც ინახავდა ფოტოებს, წერილებს, ბეჭედს, ყველა იმ ნივთს, რომელიც აღნიშნავდა, აქ დარჩა ის ნაწილი ჩემი, რომელიც არ არის ეროვნული გმირი. აქ დარჩა უბრალოდ კაცი. ახალი მფლობელები გვითხრეს, რომ როდესაც ისინი შემოვიდნენ ბინაში, მათ დაინახეს საძინებლის კედელზე იყო ერთი ფოტო. ერთადერთი. ეს იყო ფოტო თბილისის ძველი ქალაქიდან. ჩანდა ვიწრო ქუჩა, ბალკონები ხის მოჭიქული კარებით და ორი ადამიანი, კარლო და გოგონა. ისინი არ უყურებდნენ კამერას. ისინი უყურებდნენ ერთმანეთს. და მათი სახეებზე იყო რაღაც, რაც არასოდეს არ იყო კარლოს ოფიციალურ ფოტოებში. სიმშვიდე. ეს იყო ერთადერთი ფოტო, რომელსაც კარლო ინახავდა გამოფენილი. ერთადერთი, რომელსაც უშვებდა, რომ დაენახა ყოველ დღე. იმიტომ რომ ეს იყო მხოლოდ ერთი დოკუმენტი იმისა, რომ ერთხელ, მაინც ერთხელ, ის იყო ბედნიერი. და აქ არის კითხვა, თუ ერთი ფოტო არის ერთადერთი მტკიცებულება შენი ბედნიერებისა, იყო თუ არა ეს ბედნიერება ნამდვილი. თუ იყო ეს მხოლოდ ხანმოკლე შუქი ბნელ კორიდორში. და ბოლოს ყველაფრისა რა დარჩა? დარჩა სახელი. კარლო საკანდელიძე. სახელი, რომელსაც ყველა იცნობს. სახელი, რომელიც წარმოადგენს გამარჯვებას, გმირობას, ეროვნულ სიამაყეს. მაგრამ ადამიანი, რომელიც ატარებდა ამ სახელს, ის იყო სხვა. ის იყო კაცი, რომელმაც გადაიხადა ყველაზე მაღალი ფასი წარმატებისთვის ფასი საკუთარი გულისა. ის იყო კაცი, რომელმაც მოიგო ოლიმპიადა, მაგრამ დაკარგა სიყვარული. ის იყო კაცი, რომელსაც ჰქონდა მთელი მსოფლიო, მაგრამ არ ჰქონდა ის ერთი ადამიანი, რომელიც მას ხედავდა როგორც ადამიანს. საბჭოთა სისტემამ ააშენა კარლო საკანდელიძე როგორც სიმბოლო. მაგრამ იმავე სისტემამ გაანადგურა ის როგორც პიროვნება. მან დაურთო წესები, არ შეიძლება პირადი ცხოვრება, არ შეიძლება სისუსტე, არ შეიძლება ადამიანობა. და კარლომ დაემორჩილა. იმიტომ რომ მას არ ჰქონდა არჩევანი. ან იქნებ ჰქონდა. ზოგიერთი იტყვის, კარლომ შეიძლება უარი ეთქვა. შეიძლება ებრძოლა. შეიძლება მოედგო პირისპირ სისტემას და ეთქვა, არა. მე ვარჩევ ბედნიერებას დიდების ნაცვლად. მაგრამ ეს მარტივია სათქმელად. რთულია გაკეთებად. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ყოველი შენი გადაწყვეტილება გავლენას ახდენს არა მხოლოდ შენზე, არამედ შენს ოჯახზე, შენს გუნდზე, შენს ქვეყანაზე. კარლო საკანდელიძე არჩა გზა, რომელსაც მას სთავაზობდნენ. და ამ გზა მიგვიყვანა დიდებამდე, მაგრამ ასევე მარტოობამდე. იმის შემდეგ, რაც ის დატოვა დიდი სპორტი, ის გახდა მწვრთნელი. ის იყო შესანიშნავი მწვრთნელი, მოთმინებიანი, დეტალურად მზრუნველი, თბილი. მისი მოსწავლეები ამბობდნენ, რომ ის იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც არ ღაღადებდა წარუმატებლობის შემდეგ, არამედ ეხვეოდა. რომელიც არ სჯიდა შეცდომებს, არამედ აფასებდა მცდელობებს. და ეს იყო მისი გზა დაბრუნებისა. არა დაბრუნება იმისკენ, რაც დაკარგა, არამედ დაბრუნება იმისკენ, რაც შეეძლო მიეცა. თუ მას არ შეეძლო თავის ბედნიერება აეშენა, მან შეეძლო ეხმარა სხვებს ეპოვა თავიანთი. ბოლო წლებში კარლო იშვიათად სცემდა ინტერვიუებს. მაგრამ ერთხელ 1994 წელს ერთმა ახალგაზრდა ჟურნალისტმა ჰკითხა მას, ბატონო კარლო, თუ შეგეძლოთ დაბრუნება წარსულში, შეცვლიდით თუ არა რამეს. კარლომ დააყოვნა. დიდხანს. შემდეგ თქვა, მე ვცვლიდი ერთ რამეს. მე შევეცდებოდი, რომ მეყო ძალა, არა მხოლოდ ბურთის როლისთვის, არამედ საკუთარი გულის მოსმენისთვისაც. იმიტომ რომ ბურთი შეიძლება ისროლო 1000-ჯერ, მაგრამ გული გისუბნევს მხოლოდ ერთხელ. და თუ შენ არ მოისმინე მას იმ წამში, შესაძლოა აღარასოდეს გქონდეს შანსი. ეს იყო ერთ-ერთი უკანასკნელი საჯარო გამოსვლა კარლო საკანდელიძისა.
ცოტა ხნის შემდეგ მისმა ჯანმრთელობამ დაიწყო გაუარესება და ის მიიღო გადაწყვეტილება შეეწყვიტა საჯარო ცხოვრება. მან თქვა ახლობლებს, მე მინდა დავისვენო. მე მინდა ვიყო უბრალოდ კაცი ბოლო წლებში. არა გმირი. არა ლეგენდა. მხოლოდ კაცი. და ასე მან გატარა ბოლო წლები, წყნარად სახლში მძღოლთან და მოვლის ქალთან, რომლებმაც იცოდნენ მისი ნამდვილი სახე. ის კითხულობდა წიგნებს. უყურებდა ფანჯარას. ელოდა იმ წერილს, რომელიც არასოდეს ჩამოდიოდა. 1995 წლის თებერვალში მისმა გულმა შეწყვიტა მუშაობა. ის თბილისში იყო, საკუთარ ბინაში, საწოლში, იმავე საწოლში, სადაც ის ზოგჯერ ტიროდა ღამით იმ ცხოვრების შესახებ, რომელიც შეეძლო ჰქონოდა. მთელი საქართველო გოდებდა. ათასობით ადამიანი მივიდა დასაფლავებაზე. საუბრობდნენ მის დიდებაზე, მის გამარჯვებებზე, მის მნიშვნელობაზე ისტორიისთვის. ყველაფერი იყო მართალი, მაგრამ არავის არ უთქვამს ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. რომ კარლო საკანდელიძე იყო არა მხოლოდ გმირი, არამედ ადამიანი. ადამიანი, რომელიც უყვარდა. ადამიანი, რომელიც დაკარგა. ადამიანი, რომელიც ტანჯვიდან იღიმებდა. ადამიანი, რომელიც გარედან ბრწყინავდა, მაგრამ შიგნით ნგრეოდა. და ახლა, როდესაც ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი, ჩვენ უნდა ვიკითხოთ თავს. რამდენი კარლო საკანდელიძე არსებობს დღესაც? რამდენი ადამიანი არის პატიმარი საკუთარი დიდებისა? რამდენი გმირი კარგავს თავის გულს სახელის სანაცვლოდ? და ყველაზე მთავარი კითხვა, რა ღირს გამარჯვება, თუ ის ღირს შენი ბედნიერებით? მეგობრებო, როგორ უყურებთ კარლო საკანდელიძეს? იყო თუ არა ის მსხვერპლი საბჭოთა სისტემისა, თუ თავად აირჩია ეს გზა? იყო თუ არა ის გმირი, თუ ადამიანი, რომელსაც უბრალოდ არ ჰქონდა არჩევანი? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ახსოვთ თუ არა ის თქვენს ქალაქში. ახსოვთ თუ არა როგორც ლეგენდა, არამედ როგორც ადამიანი. დააჭირეთ მოწონებას, თუ გსურთ რომ ასეთი ისტორიები გავაგრძელოთ, ისტორიები იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც ცნობილი იყვნენ ყველასთვის, მაგრამ გაგებული არავისთვის. და გამოიწერეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კიდევ ბევრი ამბავი. ამბავები იმათ შესახებ, ვინც აშენა ლეგენდები, მაგრამ დაკარგეს თავიანთი თავი. მადლობა ყურებისთვის. ვნახოთ შემდეგ გამოშვებაში.